გამარჯობათ პატივცემულო საზოგადოება. დღეს მინდა პატარა მცირე ვიდეო ჩავწერო ზოგადად მეცხოველეობაზე და კონკრეტულად როდესაც მაგალითად გვინდა რაიმე შეძენა არ აქვს მნიშვნელობა, ეს ცხოველი იქნება, ფრინველი იქნება, ღორი იქნება, ძროხა იქნება, თუ ქათამი, თუ თხა, თუ ნებისმიერი, გინდა ნერგი იქნება, იმიტომ რომ რაიმე თესლი ან რამე. პირველ რიგში სანამ რაღაცის ესე ვთქვათ ყიდვას გადავწყვიტავთ, აი ახლა მაგალითად მე მინდა რომ სიტყვაზე ბაღი უნდა გავაშენო, სიტყვაზე ვამბობ. მე მინდა რომ მეღორეობის ფერმა უნდა გავაკეთო, სიტყვაზე მე მინდა ქათმების ფერმა გავაკეთო, ძროხების ფერმა გავაკეთო. პირველ რიგში ჯერ უნდა დავიწყოთ არა არიქა უცებ მივადგეთ და ვიყიდოთ ან ძროხა ან რაიმე ენერგია ან რაიმე ცხოველი ან ქათამი. არა, პირველ რიგში ადამიანებმა უნდა ვისწავლოთ, რომ რაღაც თეორიული ინფორმაცია მაინც მივიღოთ ამა თუ იმ ესე ვთქვათ დარგთან დაკავშირებით. ადამიანს როდესაც ხშირია ხოლმე შემთხვევა, იწყებს, ბევრი შემთხვევა არის ხოლმე, რომ იწყებს მეღორეობას ან მებოცრეობას ან მესაქონლეობას, მეღორეობას, მებაღეობას, არ ვიცი, ბევრ რამეს. და ხდება ისეთი მომენტი, რომ უცებ გზაში აწყდება ისეთ პრობლემებს და უცებ გადადის სხვა პრობლემაზე, სხვა რაღაცაზე, ან შეიძლება საერთოდ ხელჩა იქნებს და წავა და სხვა საქმეს მოკიდებს. აი, ბევრი შემთხვევა ყოფილა, რომ ან გაყიდის ფერმას და სხვაგან წავა. ახლა ჩემთან შემთხვევაში როგორ არის, იცით, მე არ მაქვს ბევრი საშუალება, რომ ყველა ცხოველი ერთად მოყავდეს, ან ბევრი დიდი ფერმა მქონდეს და ამა თუ იმ ცხოველებზე თან ვიღო და ვისაუბრო. ამიტომ მაგალითად კაცში ზოგჯერ არის ხოლმე, ხან ღორი მყავს, ხან საქონელი მყავს, ხან თხა მყავს, ხან ცხვარი თუ რაღაც, ხო? სიტყვაზე ერთს რო გავყიდი, მე იმ ერთით მეორეს ვიყიდი, რომ მე შეძლებს დაგვარად ამაზეც მქონდეს ინფორმაცია, იმიტომ რომ მე ჩემი გადმოსახედი არის ზოგადი ინფორმაცია, რომ მოგაწოდოთ შერეული მეურნეობასთან დაკავშირებით, აი ზოგადი ინფორმაცია. მიხვდი რომ წარმოდგენა ქონდეს, რომ მე კონკრეტულად მაგალითად უფრო დახვეწილად, რომ რაღაცა პატარა ჩემიდან გაიგებთ, რაღაცა სხვიდან გაიგებთ და მე კონკრეტულ დარგს რომ კიდებ ხელს იმ ჯიშზე, შემდეგ კონკრეტული რაიმე ფერმა უნდა მოძებნოთ, ან რაიმე სიტყვაზე, აი მაგალითად ვიწყებთ ნუშის ბაღის გაშენებას, ვიწყებთ ზეთის ხილის ბაღის გაშენებას, ხო? ახლა შეიძლება ზოგადი ინფორმაცია ეწეროს სადმე ვიკიპედიაში ან სადმე, მაგრამ ჩვენ კონკრეტულად უნდა ვისწავლოთ ინფორმაციის მიღება და ასევე უნდა ვისწავლოთ მარტო ინფორმაციის მიღება კი არა, მე რომ მაგალითად რაღაცა პატარა ცოდნა მივიღე, ხო? უნდა ამ ცოდნის გაზიარებაც უნდა ვიცოდე და უნდა, აი მაგალითად მე ეს ჩემი ცოდნა ჩემთვის კი არ უნდა ჩავიდო ჯიბეში, რომ არა, აი მაგალითად ღორის მოვლაზე არაფერს გეტყვი, იქაც საქონელია, როგორ ვიყიდოთ, ან დამყნობაზე, ან ანუ რაც ვიცი, რაც არ ვიცი ხო ვერ დავიბრალებ. ამიტომ საქართველოში ქართველებს ეს პრობლემა გვქონდა ყოველთვის და დღესაც გვაქვს, რომ თუ რაიმე რაღაცა ბიზნესში ვართ, ან თუ რაიმე სოფლის მეურნეობის დარგში ვართ, ხო, აი ჩვენთვის ჩანაჭუჩი უნდა ვიყოთ, ან მაგალითად კომბინირებულ თუ ამზადებ, ან გრანულს თუ რამე, არიქა ჩემთვის უნდა ვიყო, რომ ეს რეცეპტი ვინმე არ წაიღოს. მიხვდით? არა, რატო კაცო, უამრავი რაც მეტი იქნება აგროსექტორის ან ნებისმიერ დარგში გამიგე, კონკურენცია არ ნიშნავს, რომ არიქა მე დამაკლდება რაღაც. არატომ ჩემი წილი ჩემთანაც მოვა, თქვენი წილი თქვენთანაც მოვა, სიტყვაზე თუ მეღორეობას ვეწევით,
შენი წილი გოჭიც გაგეყიდება, ზოგს ხორცად, იმიტომ რომ ამხელა საქართველოს ბაზარია. მიმიხვდი? ამიტომ მე მინდა რომ ვიდეოს რატომ ვიღებ, რომ აი ვიწყებ საქმეს, ხო? ეგრევე ბევრი შემხედრია ხოლმე, რომ ეგრევე ვიწყებთ, ან მაგალითად შევამხანაგდებით 2, 3, 5 და ეგრევე ვიწყებთ ერთი ფერმის გაკეთებას. ის ფერმა არ გამოგდის, მე ვშილით სხვაზე გადავდივართ. ისიც არ გამოგდის, მე უკვე ამხელა ფინანსები გვაქვს ჩადებული და უკვე აღარ ვიცი წაწავიდეთ. რა გავაკეთოთ? გამიგეთ და მე ვიტყვით, რომ ანუ ამ დარგში მოგება არ არის. ასე არ უნდა მიუდგეთ, მიხვდით? როცა უკვე არასწორად იწყება მშენებლობა, აი მაგალითად როგორ არის ისეთი საძირკველი, რომელ საძირკველზე შენ უნდა დაიწყო აშენება, ის საძირკველი ის კი არ უნდა იყოს, რომ არ იქ ახლა აი ვიღაცისგან რაღაცა პატარა სიტყვა მოისმა, არა, საძირკველი უნდა იყოს სწორად შერჩეული, გონებაში დალაგებული, რას იწყებ. ხვდებით? შესაბამის ადამიანებთან გაიკითხე, დაურეკე, ან YouTube-ზე უამრავი ვიდეო განხილვები, აი ელემენტარული, თუ საქმის დაწყებას ვიწყებთ, მარტო ჩემ YouTube-ზე უამრავი ყველა დარგის ვიდეოა. ადამიანმა რომ უყუროთ მარტო ვიდეოს, რომ უყუროთ, ჩემნაირი ცოდნა გექნება და ჩემზე მაგრებიც იქნებით, იმიტომ რომ როგორ არის ის, მე რამე განსაკუთრებული კი არაფერს ვაკეთებ, აი ჩვეულებრივი არაფერს არ უმალავ, არაფერს არ ფარა, რასაც ვაკეთებ ვამბობ. თუმცა ჩემს გარდა ხომ უნდა განავითაროს ადამიანმა და წინ წახვიდეს. ამიტომ უამრავი მაგალითად დიდი ფერმებია, უამრავი დიდი ბაღებია. მიხვდით? საითაც ჩვენ მოვახდენთ ერთმანეთის ასევე ცოდნის გაზიარებას. რაც ბევრი საქართველოში ესა თუ ის ფერმა იქნება, ესა თუ ის ქათმის ფერმა გინდა, ღორის ფერმა გინდა, საქონლის ფერმა გინდა, ბაღი გინდა, ბოსტანი გინდა, ხო? ეს ხო თავის თავად იმ ოჯახის წევრების ასევე ის არის დასაქმება, ასევე თუ ცოტა დიდი ფერმა გაქვს, იქ ხო 1-2 ადამიანი ვინმე დაგჭირდება, ან 5, ან ნაკელის ჩამოსახვეტი, გასატანი, ან რამე, ადგები და სოფლელშიც დაასაქმებ ადამიანს და აღარ იქნება ისე, რომ მაგალითად ადამიანი დაკავშირებული იყოს მარტო საღაცა დიდ ქალაქში წავიდეს და ვიღაცის მოჯამაგირე იყოს, იმ ვიღაცის ფიზიკური მოჯამაგირეობას, ხო? დიდხანს ვერავიტად. მიხვდით? ახლა რაც არ უნდა დღეში 100 ლარი მომცენ მე მაგალითად, ხო? 100 ლარი რომ მომცეს, იმ 100 ლარს რომ გაძლებ შენ ის ვიღაცა, იმ ვიღაცას უკან უცხოელი დგას დღეს, დიდი ფინანსები აქვს უცხოელებს. ის რომ გაძლებს შენ ფულს 100 ლარს, 100 ლარი და 10-ჯერ 100 მოიღებს და გეტყვის, აბა დავაი, მე იქ რა სტორია, თუ მშენებლობა, თუ ის გამიკეთე, ის გამომიკეთე და ეს დატვირთული მუშაობა ამ ჩვენ ორგანიზმს განა რამდენი ხანის შეგყვება. აი რამდენი ხანი შეძლებს შენ ამ შენი ან მაგალითად დაცვაში რომ მუშაობ ღამეს 8-ე, რამდენი ღამე გაძლებს? ის ხომ არ იცი რომ მე უკვე რო გავა რაღაც პერიოდი 20 და 25 წლის რო ხარ, შეგიძლიათ? აი 40-ის რო გახდები, 50-ის რო გახდები, აბა მოდი მე ვნახოთ, მე იქ ერთიანად ხდება ორგანიზმის მოშლა. ამიტომ ჯობია რომ რაღაცა სხვისი მოჯამაგირეც ვიყოთ, მაგრამ რაღაცა ჩვენი საქმის გაკეთებაც დავიწყოთ და ამ ჩვენი საქმით დალოცვილი მიწა გვაქვს, სადაც შეიძლება რაღაცა მეურნეობა, რაღაცა მებაღეობა, მებოსტნეობა, მეხილეობა. ხა ქვემო ქართლში მაგალითად მთელ საქართველოს ამარაგებს მარნეულის გარშემო რომ გაიარო და აი მე როცა იქნება მე გავივლი და გადავიღებ სათფურებს, კუსტარული სათფურები. აი კუსტარული სათფურები, აი რაღაცა კუსტარულად, ზოგი ჩემ სიმაღლეა, ზოგს კარგად აქვს, ხო, გაკეთებული. ზოგს არ აქვს. აი ჩვეულებრივ იყიდიან ორმაგი ცელოფანს, ცოტა დიდ ცელოფანს გადააფარებენ. მიხვდი? მე გადახდიან და შეგნით კარტოფილი მოყავთ. მე თვითონ აი ტრასაზე, გზაზე რომ მოძრო, აი თითქმის სუ პატარა პატარა პარნიკები, სათმურები, ზოგი დაბალი, ზოგი მაღალი, უამრავი
სათვაი ალბათ შეიძლება ადამიანს მარტო სახლი კონდეს და ერთი მანქანა რო გააჩეროს. დანარჩენი სულ სათბურები აქვს გარშემო. მე ვთით მარნეულში. ქართველებს, აზერებს, აი რო გაყვე სუ სათბურებია მთელი ნახევარი ქვემო ქართლი სუ გახედა სუ სათბურებში, იმიტომ რომ რო გინახეთ პამიდორი, კიტრება, ბადრიჯანი, ნებისმიერი მწვანელი, საიდან მოდის? მარნეული ამარაგებს ამ ყველაფერს. ხომ შეიძლება ეს ყველაფერი ჩვენ დავიწყოთ, ვისწავლოთ, რატომ ამბობ, იცი რომ ისე კი არ გამომიდეს, რომ არ იქ ახლა დავაი, შევდექით ღორზე. ღორებს თავისი პრობლემები აქვს. აი აპა, მოდი დავიწყოთ საქონელზე. საქონელსაც თავისი პრობლემები აქვს. ისე კი არ არის, რახა საქონელს ხედავ, ყველა საქონელს მოკიდო ხელი წამოიყონო სახლში და მოწველო. არა. შენ უნდა იცოდე, რომელი გამოგადგება ბაგურად გინდა, გასარეკად გინდა, მთაში წასასვლელად გინდა. შენ თუ ბაგური საქონელი გყავს, ან რამე ჯიშიანი იყიდე, მაგალითად ჰოლშტეინი იყიდე, ან სიმენტალი იყიდე, ან რამე იყიდე ისეთი და გინდა იმის მთაში წაყვანა. ის მთაში ვერ წამოვა. იმიტომ რომ იგზაში დავარდება და მოგიკვდება. უნდა იცოდე, რომელი შეძლებს მთაში სიარულს, რომელი საქონელი შეგიძლებს ნახევრში სიარულს, რომელი საქონელი შეგიძლებს ბაგაზე. ამიტომ უნდა იცოდე სიტყვაზე ქართული ღორი, რაც არ უნდა ბაგაზე დააბა და ბაქტერიაზე დასვა. მაინც არ გექნება მოგება, იმიტომ რომ ქართული ღორს თავისი დატვირთვა აქვს. იმას თავისი დატვირთვა აქვს. ამიტომ აი ჩვენ უნდა ვიცოდეთ. ხო ხვდებით, რა დარგს ვიწყებთ, ამ დარგის მინუს პლუსი და რა მოგება არის. ამაზე კი არ უნდა დავიწყოთ ჩვენ. ნებისმიერ საქმეს აქვს მოგება, მაგრამ როცა ადამიანი საქმეში არასწორად იწყებს ფულის ჩადებას, მერე იმ ფულის ამოღება კიდე პლუს ამატებ ხარჯებს და მერე ისე დიდდება ეს ხარჯები, რომ უკვე უყურებ, რომ აუ მოგებაზე კი არა წაგებაზე მივდივარ. ამიტომ აი სწორად უნდა იყოს შერჩეული, ხო ხვდები, სწორად უნდა იყოს გათვლილი, რომ აი რას ფიქრობდა თითეული დარგის განხილვას გავაკეთებ მე თითეული დარგზე. აი მაგალითად მე რას გავაკეთებდი, მოგება როგორი იქნებოდა, როგორ დავიწყებდი და როგორ იმაშვებოდი, რომ ეს მარტო სიტყვა კი არ არის. აი როგორ არის, იცი, ხორცი ყველას უნდა, რძე ყველას უნდა, ყველი ყველას უნდა, კარაქი ყველას უნდა, მაგრამ არც ერთი არ არის ადგილობრივი პროდუქციის. კარაქი, წამოდი სანთლით რომ ეძებოთ სოფლის კარაქს, იშვიათად თუ ნახავ ნამდვილს. გამიგე? ნახდი სოფლის კარაქი, რომ ნახოთ, იცი რა ფასი უნდა ქონდეს მას. სხვა შემთხვევაში ეს იქნება მამაძაღლობა და ცოტა წყალით გაბევრებული და ცოტა იქ კიდე რაღაცა მახინაციებია და ამასაც ვიდეოთი აგიხსნით. არის ყველის თემა. გამიგე? როგორ არის, იციეთ, შენ რო ბაგურზე დასვავ და ყველს ხუთლარად გაყიდი, შვიდლარად, ანათლარად, მაშინ შენ არანაირი მოგება არ გექნება და მაშინ შენ მოგიწევს იმ აიმუნო რაღაცა იქ პატარა ფანდები გააკეთო, რომ სხვანაირად არ გამოვა. იმიტომ რომ იმ შენ ყველს დაუმატო, იმ შენ რძეს დაუმატო რძის ფხვნილი, ის რძის ფხვნილს კარაქი არ აქვს, ის ძალიან რძია, რომელიც მოხსნილია ყველაფრისგან და არის გამოისა უკვე ფხვნილად ქცეული. შეიძლება ამას მერე კიდე მცენარეული ცხიმები უნდა დაუმატო, რომ რაღაცა მიიღო, აი რაღაცა ყველეს გავდეს. თუმცა ეს ყველი მერე ყველეს არ ემგვანება. აი საქართველოში მაგალითად 100% ნატურალური ყველი ძალიან იშვიათია. ბაზარში რაც იყიდება, ეს ყველაფერი არის 30% ადგილობრივი რძე და დანარჩენი მინერალი, აი შენარევი.
სადაც მარტო რძის ფხვნილით კი არ კეთდება და ყველი რძის ფხვნილი მას კიდე ცხიმი ჭირდება ცხიმი ეს ცხიმი ახლა საქონლის ცხიმი ახლა ღორის ქონს ხوار ჩააგდებს შიგნით შესაბამისი კომბინაციები მიდის რომელიც დაუშვებელია ცხოველურ ცხიმში უამრავი ლაბორატორიული კვლევები იყო რომ ცხოველურ ცხიმში ანუ რძეში იყო მცენარეული ცხიმები ეს რას გავს იცი? ანუ ცხოველურ ცხიმს სხვა დატვირთვა აქვს, სხვა არის მცენარეული ზეთები და ცხიმები სხვა არის. ამათი შეჯერებით ვიღებთ კატასტროფას, რომელიც აგერი ჩვენ ჭამთ, მაგრამ მოდი აღწეროთ, ალბათ საქართველოში ყველაზე დიდი ბიზნესი, ერთ-ერთი დიდი ბიზნესი საქართველოში რაც არის, ეს არის სავადმყოფო. სავადმყოფო დღეს ბიზნესია. აი, საითაც გინდა გაიხედო, ორთაჭალისკენ გინდა გაიხედო, დიღმის და დაბლა მხარე ქალაქები აშენდა. რის ხარჯზე? რა ვიცი, განკურნებული ხალხი მე არ მინახია. რის ხარჯზე? ხო და ეს არის ზუსტად გამიგე, ეს არის ზუსტად ის მაფია, რასაც უნდა იყოს და რაზეც ხდება აქცენტი. რომ ადამიანმა ჭამოს ნაგავი, მოიყვანო შხამქიმიკატით, სასუქით, რომელიც მოექსპობს და გაგანადგურებს და ნატურალუსზე დღეს რავი, ნატურალუსზე დღეს საუბარი ზედმეტია. და სიტყვა ნატურალური დღეს ზოგადად სხვანაირად არის გაგებული. მეხთვი როცა ადამიანს ეტყვი რომ ნატურალურია, ნატურალური გონიათ მინდორში დაკრეფილი, ნატურალური გონიათ რაღაცა გამიგე, ნატურალური შეიძლება მინდორში იყოს მოყვანილი და არა სათბურში და ის უფრო კატასტროფა იყოს ვიდრე სათბურში მოყვანილი. ამიტომ აი დიდი მნიშვნელობა აქვს. თუნდაც ხორცი, შეიძლება ის ხორცი სოფელში გაშვებული იყოს ის ღორი და შენ უწოდებდე იმას ნატურალურს ხორცს, რომელიც როგორ არის იცი უამრავი მინახია ხოლმე ნაგავზე დგანან და ჭამენ 1000 რაღაცას ცხოველი გამიგე ასევე ადამიანები ამ სოფელშიც არასწორად კვებავენ და ადამიანს გონია რომ ის ნატურალურ სიღებს ესე არ არის ანუ ეს მცნება ცოდნა დაიკარგა მაგრამ აი საქმის დაწყება რომ დავიწყოთ კიდევ ვამბობ ელემენტარული ცოდნა მოვიპოვოთ, ნუ დაგვეზარება. აი როგორ არის, იცი? ადამიანები ხომ სკოლას რო დაამთავრეთ, მე ხომ უნივერსიტეტში დგახარ. წლობით, არავი, რამდენი 4 წლიანი არ არის, 5 წლიანი არ არის უნივერსიტეტი. უნივერსიტეტის შემდეგ ეგრევე ხო სამსახურს ვერ იწყებ. მე რაღაცა შეიძლება საბამისი პრაქტიკები გაქვთ. მე შეიძლება ცოტა ზედა იერუსი ახვიდეთ და რაღაცა ასპირანტურა, დოქტორანტურა, რაღაცა, რავი, რაც არის. იმიტომ რომ მე ეს განათლება არ მიმიღია და უბრალოდ გადმოცემით გესაუბრებთ. დავით ახლა ეგრევე მე განგიშვებს რამე მაღალ თანამდებობაზე, სიტყვაზე შედარება მომაქვს. ამიტომ როცა იწყებთ კონკრეტულად რაიმე საქმეს და მithumetes თუ ეს საქმე ეხება ცოცხალს, ცოცხალია ფერმერული მეურნეობა, ეს არის ცოცხალი. ცოცხალ ორგანიზმებთან მუშაობა, ცოცხალ არსებასთან, ხეც ცოცხალია. მიწაც ცოცხალია, იმიტომ რომ შენ უნდა იცოდე, რომ ახლა როგორ არის, იცი? მე რო ახლა მოვიდე და მანდარინის პლანტაცია უნდა გავაშენო ქვემო ქართლში, ან პორტოხალი დავრგო, ან ბანანი დავრგო. ტებით მე ხომ უნდა ვიცოდე ეს მიწა მე რა რამდენზე გამიწევს. ანუ რა შესაძლებლობა აქვს ამას? მე მეხთი, აი ეს დატვირთვა რომ ადამიანმა უნდა ვიცოდეთ, რომ როგორც მაგალითად მშენებლობა რომ არის თბილისში და ვიწყებთ იმ ხელა შენობის აშენებას, რომელიც იმ ტერიტორიას არ შეესაბამება მისი კოეფიციენტით და ეს არის სულ რაც გულს მკლავს ხოლმე რა. კაცო, ბიჭო, ამ პატარა ტერიტორიაზე, აი მაგალითად 600 კვადრატმეტრზე რო 9 სართულიან სახლს მიაშენებ. ამ 600 კვადრატმეტრს ხომ შესასვლელი ჭირდება, თავისი მანქანის გასაჩერებელი ჭირდება. ამ 600 კვადრატზე 9 სართულიან სახლს რამდენი მოსახლეა? იმას ან სკვერი უნდა, ან ბაღი უნდა.
მარტო შენობა ხო არ არის კაცო, რომ იმას ხო გათვლა ჭირდება, განაშენიანება ჭირდება, ჟანგბადი ჭირდება, იმას თელი განიავება ჭირდება, ესე ხო არ არის, რომ ანუ სწორი დაბალანსება არის ზუსტად. და ეს არის პრობლემა ჩვენი საქართველოში, რომ ბევრი ბიზნესის გაკეთება შეიძლება, მაგრამ ცოდნის პრობლემა არსებობს ის, რომ აი ვიღაცამ გააკეთა, იმას უყურებ, მეც ვიწყებ. აი ან ვეძებთ პარტნიორს, ის უცხოელს სულ ბოდიში და ფეხებზე კიდია, გამიგე? და შენ ფულს ჩაგიდებს, მაგრამ ის 100-ჯერ მეტი უნდა მოიღოს და მე რა თუ შეხედე, რომ შენ წილში ხარ, შეიძლება ამოგცხოს, ან მიგასიკვდილოს, ან დაგიჭირო, ავი 1000 რამე არსებობს. და ყოველთვის ჯობია მარტო დავიწყოთ საქმე, აი რაღაცი და პატარათი დავიწყოთ. თუნდაც საქმეში მუშაობთ, სამსახურში ხართ, აი ნელ-ნელა დავიწყოთ და რაღაცა გამოვა. კარგით, დაგემშვიდობებით, ეს მინდოდა გამიგზელდა ვიდეო. ეს მინდოდა, იმედი მაქვს სწორად გადმოვეცი ჩემი სათქმელი. იმედი მაქვს რაღაცა მაინც ვთქვი არსის დონეზე, რომ რაღაცა უნდა გააკეთოს ადამიანმა, თუმცა ჯერ ცოდნის მოძიებით უნდა იყო. იმას ვკითხოთ, ამას ვკითხოთ და თქვენც როდესაც პროფესიონალები გახდებით, თქვენც არ დაგეზაროთ და თქვენც ან ვიდეო ჩაწერეთ, ან თქვენც გაუზიარეთ სხვას, რომ რაღაცა ერთობლივი ძალა იყოს. კარგად ბრძანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.